არც მეტი და ნაკლები, ნახანაგებო ეიფელის კოშკი ჟანგდება. და ფრანგები აპირებენ ის გადაღებონ. რითაც ფიქრობენ რომ უშველიან მსოფლიოს ამ გამორჩეულ საინჟინრო არქიტექტურულ ძეგლს, რომელიც გუსტავ ეიფელმა ააგო 1889 წელს, როგორც გამხსნელი არკა ან თაღიი პარიზის მსოფლიო გამოფენისთვის. ეიფელის კოშკი არის 324 მეტრის სიმაღლისა და სხვათშორის თავდაპირველი ზრახვა იყო, რომ ის სულ რაღაცა 20 წლის მანძილზე იქნებოდა წარმოდგენილი და შემდგომ მისი დემონტაჟი მოხდებოდა, მაგრამ ნურას უკაცრავად 7.800.000 ფრანკი, რომელიც დაიხარჯა კოშკის აღმართვაზე პირველივე წელს მომნახველთა სტუმრების ინტერესმა ის იმდენად მაღალი იყო. ასე ვთქვათ, ადამიანების ინტერესი, რომ ეიფელის კოშკმა მთლიანად ამოიღო პირველივე წელს დანახარჯი და ეხა ვინ დაშლიდა ამ კოშკს? ხო წარმოგიდგენიათ, რა თანხებს და შემოსავლებს აგენერირებს და წერს ეიფელის კოშკი. ხო და ასეო და ისე და დაშლა ვერაო და აი ჟანგს კი სერიოზულად ებრძვიან ფრანგები ეიფელის კოშკზე და ჟანგმა მაგრად მოიკიდა ფეხი და საჭიროა ახლა მისი სასწრაფო შერემონტებაო. თან კოშკს ამზადებენ ოლიმპიური თამაშებისთვის, რომელიც 2024 წელს გამართება. იდეაში რომ იცოდეთ, ეს არის რიგით მე-20 გადაღება ეიფელის კოშკისა მისი აღმართვის დღიდან და ცხადია ახლა საქართველო არ არის ერთადერთი ალაგი ანგლებოთ ადგილი დედამიწაზე. ამ პლანეტაზე და პლანეტის ჭიპლარიც არა ვართ ჩვენ ნამდვილად, სადაც მოიძებნებიან ისეთები, რომლებიც ამბობენ, რომ რა გადაღებოა, ისეთ დღეშია ეიფელის კოშკი, არც დედა ყავს და არც მამაო. ესეთი გეცნობათ ალბათ ახლა ლექსიკა და სიტყვები, ჭირაულები და საყოველაფრო ცოდნეები ყველგან გამოხდებიან ჩვენშიც და ხო დაგერ საფრანგეთში ზუსტად ასე ეიფელთან დაკავშირებით. აქაც იგივე რამდენიმე გამოცემაში, ჟურნალ მარიანში ჩნდებიან და ამბობენ, რომ გუსტავ ეიფელმა ეხლა რომ მოინახულოს რა დღეშია მისი პირმშო ეიფელის კოშკი, ალბათ გული შეტევა დაემართებაო. ეს სტატიები ჩნდება ეხლა ფრანგულ გამოცემებში. დიახ, გული შეტევაო. კიდევ კარგი, გუსტავ ეიფელს დეზერტირების ბაზარი არ უნახავს, თორე ცხადია სხვა რამეც შეიძლებოდა დამართო და მოკლედ ცხადია საფრანგეთში სხვა ალტერნატიული მოსაზრებებიც არის და სპეციალისტების დიდ ნაწილს მიაჩნია და თვლის, რომ ხარისხიანი გადაღების შემდეგ ეიფელს არანაირი საფრთხე არ ემუქრება და ის სამუდამოდ იქნება აღმართული ყოველგვარი საფრთხის გარეშე. სამუდამოსი რა გითხრათ, ჟანგი ნამდვილად სერიოზული პრობლემაა და ხშირად ჟანგი თუ მიუშვი, ის ფატალური დასასრულით დასრულდება. შესაბამისად, ისევე როგორც ყველაფერს, მასაც დროული მიხედვა უნდა. ჟანგის ფატალური შედეგები ნანახი გვაქვს ყველგან და ყველა მიმართულებით, გინდა პოლიტიკა იყოს, გინდა ბიზნესი, როცა საქმე უხარისხო ან მიშვებულია. ამთად ვარესი, უვიც მართვას ეხება. უვიც მართვაზე რაიმე ასოციაცია თუ წამოვიდა თქვენსკენ, კარგად შეინახეთ და კიდევ ბევრს ვიზაუბრებთ უგიცებზე. კომუნიკაციებში, ურთიერთობებში, ეკონომიკაში, პოლიტიკაში, ხო საერთოდ თავი უსწრებათ და ნეირონებად გადმოსთ. მოკლედ, თუ პარიზში ეიფელის კოშკის სანახავად ვერ მოხდით, მაინდამაინც გულს ნუ გაიტერთ, მას აუცილებლად გადაღებავენ. აი გუსტავ ეიფელის ქმნილების ხილვა საქართველოში, კერძოდ ბორჯომის ხეობაში შეგიძლიათ. ნუ ბერმა ალბათ უკვე იცის, თუ არ იცით, აგერ გეტყვით, რომ ბორჯომი ბაკურიანის მატარებელი, ცნობილი სახელად კუკუშკა, თავრობისას, მგზავრობისას სწორედ აი ამ ხიდს კვეთს, ხიდი, რომელიც ბორჯომ ბაკურიანის ვიწრო ლიანდაგიან რკინიგზაზეა აგებული. იგი მიხეილ რომანოვმა საფრანგეთში შეუკვეთა, სწორედ ფრანგ ინჟინერ კონსტრუქტორს და ხიდების მშენებელს, ეიფელის კოშკის ავტორს, გუსტავ ეიფელს. ადგილზე მონტაჟი კი კონსტრუქტორმა ბესარიონ ქებურიამ განახორციელა. ხიდის მშენებლობა მდინარე ცემის წყალზე 1897 წელს დაიწყო და 1902 წელს დასრულდა. პირველად სწორედ აი აქ გაიარა ამ ცნობილმა კუკუშკა მატარებელმა, რომელიც ძალიან ისეთი აქტიურ მონახულებაში იყო და მოხმარებაში ადგილობრივი მოსახლეობისა თუ ტურისტებისა. ისე ამბობენ, რომ ეიფელის კიდევ ერთი ნახელავი არსებობს საქართველოში, შედარებით უცნობი ჩვენი საზოგადოებისთვის. ეიფელის ხიდი ბაღდადის სოფელ კაკასხიში, ასევე ბესარიონ ქებურიას დაუმონტაჟებია.
მე რაც ნახე ამონარიდები, მათ შორის კვილის პარტრეს თუ სხვა პუბლიკაციებში, კაკას ხიდელი პაატა გიორგიძის თქმით, ეიფელის ხიდის აგებამდე ამ ადგილას ხის დასაშლელი ხიდი ყოფილა. Ну, რამდენიმე ისტორია რეალურად მოსაყოლი ჩვენს პატარა საქართველოსზე და იმედია ამ ჩვენი პატარა არქივით უფრო მცირე გუნდით და მალე საერთაშორისო სააგენტოთი მოგიყვებით, მაგრამ ფაქტია, რომ ბაღდათის რაიონში ეიფელის კიდევ ერთი ნახელავი არსებობს და ესე ვაუწყოთ ნელ-ნელა ჩვენს პატარა სამშობლოზე მთელ მსოფლიოსაც.